საქართველოს გზა აჭარაში ქართული ოცნების აქციას უერთდება განცხადება მის შესახებ პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა მამუკა ბალიაშვილმა გააკეთა. საქართველოს გზის წარმომადგენლებმა ასევე დაგმეს გუშინ ბეშუმში მომხდარი ინციდენტი და განაცხადეს რომ პასუხისმგებლობა ხელისუფლებას ეკისრება. Politicuri partia საქართველოს გზა უერთდება აღნიშნულ აქციას, მსგავსად სხვა აქციებისა მინდა განვაცხადო რომ ჩვენი როგორც ადგილობრივი პარტიის წევრები ასევე თბილისიდან პარტიის ხელმძღვანელები იქნებიან აღნიშნულ აქციაზე და დაესწრებიან მე მინდა მოუწოდო აჭარის მოსახლეობას რიგით ბათუმლებს რომ მოვიდეთ ამ აქციაზე ერთად დავდგეთ და ერთად ბრძოლით მივაღწიოთ იმას რომ ავიხდინოთ ყველა ის ქართული ოცნება რომელიც წლების განმავლობაში გვაქვს